მიდგმი? შაქარს უყურებდით? კი რა. მე უსმენდი. უსმენდი? მე ძირითადად უსმენდი. რადიოში დგადიოდა? ესაა ისტორია. არა, ნუ მე შუა დღეს სხვა რეჟიმი მქონდა რა, მეძინა. შეკრებებია სადავდიო. სამნი ვიყავ ოთახში და ზუკა ნუ ძალიან თუ აინტერესებს თვითონ რაღაცა, უნდა რომ გაგიზიაროს ძალიან. ემოციურია. ხოდა მე 2-დან 4-მდე უნდა დავიძინა და ზუკა ამ პერიოდში უყურებდა გადახვეულ ძველ სერიებს და მე ახალს ელოდებოდა რა. დასვენების მაგივრად. ანუ მე აი უკვე რომ ეძინებოდა და ჩამირთავდა ესე და მე ძილში სუ თქვენი ხმა მესმოდა. მოკლედ თელი თელი ჩემი. ძილი როგორ გქონდა? ძილი მოგიწესდიგ და 7. რა ვიცი. სხვათაშორის როგორც ვიყვებიან დედებით რომ მე შვილებს აი შუა ქალაქსი აძინებენ ძილის პირული. აი დაახლოებით მეც ესე მაგას. ის ვაჟორის გუშინაც უყურები აი ამ ჩანაწერებს გამეორებას და მეც რომ ვიწექი უყურებ. 17 წლის შემდეგ კიდე გვიყურებ. არა მარ ანუ ჩემთან ოჯახში ისეთ სიტუაცია რომ მე ჩემი ცოლიც მეხუმრება ხოლმე რომ შუა ქალაქის 1000 ჯერ გვაქვს ნანახი, მაგრამ 10000 ჯერაც უკვე. ზეპირათიცით ტექსტები, ტექსტების ან თან რომელ სეზონში რა მოხდა? კი, ნუ დაახლოებით, მაგრამ მაინც უპირატესობას მე ვიჭებ, რა, მესამე სეზონის მერე უფრო დახვეწილობა იგრძნობოდა და მაგრამ დეტალურად განიხილავს და როგორც ჩანს მართლა ძალიან კარგად იცის. გოგამ როგორც იცის ალბუმი გოგამი შეგიძლია რომ ისეთი მიხდა რა რადო როდის მართლა მიდი მიაყარე და მოდი აბა და გეკიპასუხებ. ერთი რა ხდება მაგრამ მარტო ზუკას ეკითხები თუ სუ ვინ დაასწრებს მე დავასწრებ. არა ზუკა ხება ჩემი დამხა. სამივეს ჩითხოთ მარტო ზუკას. ჩვენ ეკითხე და YouTube-ზე ხო იცი ეკითხავს დავსვამდან და ვისაც ექნება პირველად ესეთი ჩვენ გუნდურ სასაყო პასუხი მოდი და გამარჯვებული გუნდა ითამაშოს ხო აბა თუ კარგად გახსოვთ შუა ქალაქში დები გლონტებიდან რომელი და გათხოვდა პირველი თამარი თუ ქეთევანი ფაიმე იცი ფაიმ სად მოხდა ხელის მეორე სეზონში ხელის ხოვესენა გახსოვს და იცი რა მაინტერესებს ხორცი ხორცი აუ იცი რა ის ფრაზა თუ გახსოვს აი ქორწილში ქეთევანი ძალიან რო დანაზდა როგორ თქვა აი ძალიან რო გაიპრანჭა და უკვე რომ მიყავს ლაშას და არა რა თუ გახსოვს აი კონცილის წელა სახლში იყო მაგიდასთან ქეთევანი თქვი თქვა თქვი თქვა გამახსენე დაწყნარად თქვა ეგ არა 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 ხო ისე ემოციურად აბრაზებს რადიკალურად შეიცვალა გათხოვდა და შეიცვალა კარგი შემდეგ კითხოს მე დაგისვამთ რა პროფესიის იყო სანდრო მსახიობი არა იურისტი სანდრო სანდრო მახარაძე ხო მართლა იურისტი არის ხო ლონდონში რომ დაამთავრა ბრავო მაგას ეგობა და სახიობიც ხო იყო სახიობი რომ დაფოტიჯა ოიღებდნენ რეკლამებში არიღებდნენ ხო სიმღერა ჩაწერა ისეც ჰქონდა რა ქვია სპექტაკლებიც ჰქონდა რაღაცე შემორბოდა ხოლმე შენთან სახში და აბა ეხლა ირუში სპექტაკლს რა ერქვა მე 6-ე რასაც თუ დაერქვა მარტო? არა, ჯანდაცვის თავი. ჯანდაცვის თავი და ბრავო. და მე მერიის თანამშრომელი იყო იმის, რა ქვია, რაღაც დეპარტამენტის უფროსი. ვიბადო, რომელიც ჩვენც არ ვიცით რა იყო. არა, სასწაული. ბენზე უკეთე ახსოვს და ჩვენზე უკეთეც. ბრავო, მართლა. რაღაცა საპატიო, რაღაცა საჩუქარი. რაღაცა ჯილდო. მე მგონი, თავიდან იყო რესპუბლიკის სამოწყობოში ხე პროფექიმი იყო, მთავარი ექიმი მე რო წამოვიდა ვიღაც ხელმოწერის გამო რო გაგათავისუფლეს ხო? აჰა. მე ნელ-ნელა სასტრაფოში მუშაობდი, და შენზე ვისცენას თუ? ვა. მე ვფიქრო ბიჭებო, სასტრაფოში შენ წაიყვანა. მე მგონი ზუკა სცენარისტი იყო და დამალავდა ის არის სერიალში, მე ვფიქრო 20 წლის შემდეგ რო გაგზედება სერიალი 20 წლის შემდეგ ზუკა რურუა უნდა ვიხილოთ ახლა როლში ხა რაღაც პერსონაჟი უნდა უმრად მაინც მოვა რაღაც ან ახალი ერთ-ერთი თავარ როლში ან ახალი მეზობელი ვისი მეზობელი გინდა ახლა რო იყო რომელი ჩვენი ჩვენ შორის ჩვენ გაგვიძლებდი აი საშა რო ცხოვრობდა ისე გაუძლებდი მეზობელს. ბევრი ვიღაცა მიცხოვრა იქ ასე. შენ და ის ამირანიც ცხოვრობდით იქ ირით და რა ვიცი, ამდენი ადამიანი. ვა, ოჩახ. მოდი აბა, ჩემი აზრით ახლა მინდა რომ გავართულო, მაგრამ აღმოჩნდა რომ რთული არაფერი არ არის. მაშინ მოდი ზუკა არ გიპასუხო. ზუკა არ გიპასუხო და გიორგის კითხე. აბა, მოკლედ ერთ-ერთ სეზონზე
ვიყავით სტუმრად წასულები გუჯასთან სოფელში. გუჯას ვინ თამაშობდა? მივანიშნე რა არ უნდა მინიშნება. იცის რა ერქვა სოფელს? ისა რა ქვია? ხო, ისა ხო. ახალდაბა. რა? ახალდაბა. ირაკლის სოფელი. გუჯა არის დიზაინერი რა, რა ქვია? რომელი წელი იყო? აბა, იქ 2009. არა. 9 იყო მაგარი ხელმოთი ხელი ჩამომა. ეს ძილი რაცა გამიძება. ავტოტიტინიზე. მართლა 2009 იყო შოქში, ვა კოჩი. გუჯა. აბა სოფლის მეურნეობის სამინისტროში რომ მუშაობდი მე, ვითომ? კარგი. აი, იქ ერთი სოფლის გამგებელი ჩამოდიოდა სუ. იმ სოფელს რა ერქვა? თუ გახსოვს? მე გიტყვი. აუ, მახსოვს. და ესენი ღეროდენ კიდე ცუ სოფელს. აბ, აბ, ბ, ბ, ბ. ა თუ ბ? ბ. ვაიმე. ბუ. ბუ, ბუნიკეთი. ბუნიკეთი. მაქსიმში რა? არ ვიცი, ეს განაა ძრო, იმით რომ გორით და იმით რომ მოდის. ო, ინდა ორი წელი. სიმღერა ხო არ გახსოვს? შემთხვევით გლონტები და უმღეროდით ბულიკეთის გან. ბულიკეთო ბულიკეთო. აბა მოდი სამივე მიუღეროთ. მოდი. ბულიკეთო ბულიკეთო რა ხარო? გამახსენდა.